საქართველოს ინვესტორების დაცვის და ხელშეწყობის შესახებ კანონპროექტის მიღება ისევ დაანონსდა. ამჯერად 2025 წლის საპარლამენტო სესიის ფარგლებში. მიზანი საინვესტიციო კლიმატის შემდგომი გაუმჯობესება და უფრო მოქნილი საკანონმდებლო ბაზის შექმნა. ამ კანონმა უნდა ჩაანაცვლოს დღეს მოქმედი საინვესტიციო საქმიანობის ხელშეწყობისა და გრანტების, ასევე ინვესტიციების სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ კანონები. რაც მოიაზრებს მრავალგზის დაანონსებული კანონპროექტი უცნობია, ანონსების გარდა საქმე რეალურ დოკუმენტამდე ჯერ არ მისულა. ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ასეთი დოკუმენტი ჯერ არ გამოქვეყნებულა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მუდმივად პოზიციონირებს ბიზნესის კეთების სიმარტივით მოწინავე ქვეყნების რიგებში, ინვესტორები საკუთარი ინვესტიციების დასაცავად დავებს არც თუ ისე იშვიათად იწყებენ. 2025 წლის ბიუჯეტზე თანდართულ დოკუმენტში აღნიშნული იყო, რომ 10 საარბიტრაჟო დავის ფარგლებში ინვესტორთა მხრიდან მოთხოვნილი კომპენსაციის მოდენობა $1.7 მილიარდი, ანუ 4,5 მილიარდი ლარია. სულ ახლახანს 2024 წლის დეკემბერში ცნობილი გახდა, რომ საქართველოს დავა წააგო ნამახვან ჰესის ინვესტორთან თურქულ კომპანია ენკასთან და ამ კომპანიას $383 მილიონი უნდა გადავუხადოთ. დავა წააგო საქართველოს რუსულ ენერგოგიგანტ ინტერრაოსთანაც, მათ შორის სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალმა საქართველოს ინვესტორის სასარგებლოდ $112 მილიონი კომპენსაცია დააკისრა, ხოლო მსოფლიო ბანკთან არსებულმა საარბიტრაჟო ტრიბუნალმა $76 მილიონი. მიმდინარე დავებია ბიზნესმენ ზაზა ოქუაშვილთან, ასევე მაქტიკომთან და არაერთ სხვა კომპანიასთან. რეალურად რატომ არის საჭირო ინვესტიციების დაცვის კანონმდებლობა, რა უნდა გაიწეროს კანონში და რამდენად ეფექტიანია, ყველაზე კარგად დაწერილი კანონებიც კი არაეფექტიანი სასამართლოს შემთხვევაში. მაკა ფარცვანია, პროფესორი და იურისტი, გვერდდება ახლა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მაკა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ გამეძებნეთ დრო. საუბრობთ ახალ კანონპროექტზე. ამ კანონპროექტზე საუბრობი არის რამდენიმე წელია და მუდმივად არის საუბარი, რომ უნდა ჩანაცვლდეს არსებული კანონმდებლობა, რომელიც ჯერ კიდევ 1996 წელს იყო მიღებული და არის საუბარი, რომ ამ კანონით ინვესტორებმა უფრო მეტად უნდა იგრძნონ დაცულობა. ვიდრე დავკონკრეტდებოდეთ, ასე ვთქვათ, უშუალოდ თქვენ სექტორზე, ეს არის ენერგეტიკა. დღეს რამდენად თუ ხედავთ, როგორ არის დაცული ინვესტორები საქართველოში და საკანონმდებლო ბაზა ჭირდება ამას თუ უფრო სხვა ტიპის ნაბიჯები, რომ ინვესტორებმა მეტი ინვესტიცია ჩადონ ქვეყანაში. მადლობა კითხვისთვის. როგორც წესი, მე ენერგეტიკის სექტორზე შემიძლია უფრო ლაპარაკი, თუმცა ზოგადად ვიტყოდი, რომ საქართველოში კანონმდებლობა არც თუ ისე ცუდი გვაქვს, ზოგადად კანონმდებლობის აღსრულება არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც წესი და რა პრაქტიკა დაინერგება ამ კანონმდებლობიდან გამომდინარე. რაც შეეხება ინვესტორების დაცულობას, ამ წუთას თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან ბევრი დავა, სადაც საქართველოს წააგო და ინვესტორმა თავისი ინვესტიცია დაიცვა. ასე ვთქვათ, ამ მხრივ საქართველოს სამწუხაროდ წაგება ძალიან ცუდია, მაგრამ ინვესტორის პოზიციიდან გამომდინარე, თვითონ კანონმდებლობიდან, თვითონ დაცვის მექანიზმებიდან გამომდინარე, არ მგონია, რომ შეგრძნება კონდეს, რომ დაუცველია. საქართველოს აქვს ძალიან ბევრი ორმხრივი ხელშეკრულებები, არის ძალიან ბევრი საერთაშორისო ხელშეკრულების მონაწილე, სადაც აღებული აქვს ვალდებულება ინვესტიციების დაცვის და ბუნებრივია, რომ ახალი კანონმდებლობა უნდა გამომდინარეებდეს და შესაბამებოდეს საერთაშორისო ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კანონმდებლობა იქნება ბევრად უფრო შესაბამისი ევროპულ კანონმდებლობასთან და ინვესტორის დაცვის გარანტიები მიუხედავად უკვე დაცულობისა ალბათ უფრო გაიზრდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ კანონები ხშირ შემთხვევაში ძალიან კარგად არის ხოლმე დაწერილი და ეს ძალიან მისასალმებელია, მაგრამ აღსრულების მექანიზმის, ჯანსაღი აღსრულების მექანიზმი და პრაქტიკაში დანერგვა თუ როგორ დაინერგება და რა იქნება ქართული მხარის მიერ ინვესტორის დაცვის და წახალისების მექანიზმი, ეს უკვე ალბათ მომავლის საკითხია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არა გვაქვს ახლა ძალიან მრავალრიცხოვანი ინვესტიციები და მაინც ასე თუ ისე შეზღუდულები ვართ ინვესტიციებში. ბოლო წლებში განსაკუთრებით 2024-ში კლებაც ჰქონდა, ჯამური მონაცემები ჯერ არ ვიცით, მაგრამ ცხადთვის მაჩვენებელი ამას აჩვენებდა. დღევანდელ ვითარებაში, როდესაც პოლიტიკური არასტაბილურობა არის გაურკვეველი ჩვენი კურსი, ამ ვითარებაში ალბათ ეს ინვესტორების განწყობებზეც აისახება. ასეთ შემთხვევაში რაღაცა დამატებითი გარანტიების გაცემა მოუწევს თუ არა ქვეყანას და იგივე თუნდაც საკანონმდებლო კუთხით ხო არ უნდა მოხდეს რაღაცა დამატებითი ვალდებულებების აღება სახელმწიფოს მხრიდან, რომ ეს ქვეყანა რამდენად თქვათ მიმზიდველად დატოვოს ინვესტორებისთვის.
სამწუხაროდ თუ ახლა ენერგეტიკულ პროექტების გიგანტი ახლა ძალიან მაღალი სიტყვა არის თქვა, როდესაც ჩინეთში გიგანტ პროექტს სხვა რამე აღიქმება, მაგრამ თქვათ იგივე ნამახვანის, იგივე ხუდონჰესის, ნენსკრას ინვესტორი თუ შემოვიდა საქართველოში, ხო დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ გარანტიებს მოითხოვს გამომდინარე ენკას ხელშეკრულებიდან, იმიტომ რომ ენკას ხელშეკრულებაში პრობლემა რეალურად არაფერი არ იყო. ეს იყო თითიდან გამოწვეული სიცრუის მექანიზმი, რასაც თქვათ ტირაჟირებდნენ. რეალურად პრობლემა ენკას ხელშეკრულებაში იყო ერთადერთი, რომ პოლიტიკური ფორს-მაჟორი არ უნდა დამდგარიყო. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ინვესტორი, ყოველ შემთხვევაში მე რო ვიყო ინვესტორის მრჩეველი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პოლიტიკურ ფორს-მაჟორზე ვილაპარაკებდი, ხო, იმიტომ რომ დიდი პროექტების წინააღმდეგ არის რა თქმა უნდა ძალიან უარყოფითი განწყობა მოსახლეობის და სახელმწიფომ ამ მხრივ ასე ვთქვათ შინ დაკანონმდებლ მოსახლეობასთან უფრო მეტი მუშაობა უნდა დაჭირდება რომ მისაღები გახდეს გარკვეული პროექტების განხორციელება. რაც შეეხება მცირე და საშუალო ჰესების განხორციელება სახელმწიფოს მხრიდან იყო შემოთავაზებული და ეხლაც არის თებერვლის ბოლომდე წახალისების მექანიზმი და რამდენადაც ვიცი საკმაოდ ბევრი განაცხადი არის ვთქვათ იგივე პირველ-მეორე აუქციონი რატო შედგა ხო? იმიტომ რომ პირველ აუქციონზე იმდენად ბევრი განაცხადი, იმდენად იყო ინვესტორების მზაობა, რომ განეხორციელებინათ პროექტი, რომ მეორე აუქციონი გამოაცხადა ხო სამინისტრო. აქედან გამომდინარე, მე ვიტყოდი, რომ ინვესტორების მხრიდან თუ არ გავითვალისწინებთ დღევანდელ პოლიტიკურ მდგომარეობას, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელია და ძალიან ალბათ ყველა შორიდან აკვირდება თუ როგორ განვითარდება მოვლენები, ამ ქვეყნით ენერგეტიკის სექტორში ინვესტორები ნამდვილად არიან დაინტერესებულები, უბრალოდ მისასალმებელი იქნებოდა, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდან მეტი ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და არ შემიძლია არ ვთქვა, რომ თვითონ ენერგეტიკის სამინისტროს არარსებობამ რიგი პრობლემები გამოიწვია, კომუნიკაციის მხრივ, ინფორმაციულობის მხრივ, დროის დაზოგვის მხრივ, აქედან გამომდინარე, თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ენერგეტიკის დარგის გულშემატკივარს, რომელიც არ იტყოდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს ცალკე სტრუქტურული, ცალკე ადმინისტრაციული ორგანო ამ სექტორისთვის, რაც ბევრად უფრო წაახალისებს ინვესტორს, ქმედიც გახდის პროექტის განხორციელებას და სახელმწიფოს მხრიდან იქნება მაქსიმალური ხელშეწყობა, იმიტომ რომ სამინისტრო იქნება ორიენტირებული უკვე პროექტის განხორციელებაზე, ინვესტორთან პირდაპირ კომუნიკაციაზე და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროც აკეთებს გარკვეულს, მაგრამ ორი დეპარტამენტის თანამშრომლების, ასე ვთქვათ, მაქსიმუმს აკეთებენ, თუმცა ძნელია მათთვისაც, ხო, ანუ ხა ორი დეპარტამენტით მთლიან სამინისტროს ბუნებრივია რომ ვერ ჩაანაცვლეს და ინვესტორების მხრიდანაც ეს ნამდვილად იგრძნობა რომ კომუნიკაციის თვალსაზრისით, ცალკე სტრუქტურის თვალსაზრისით არ არსებობა ეს ინვესტიციაზეც მოქმედებს და დროში ძალიან იწელება, იმიტომ რომ ვთქვათ, გარემოს დაცვის სამინისტროსთან უწევთ კომუნიკაცია რეგიონულთან, იმიტომ რომ პროექტები რა თქმა უნდა რეგიონში ხორციელდება და ადგილობრივ ხელისუფლებასთან უწევთ, ამიტომ კოორდინაცია, მეტი ძალისხმევა, ქმედითი ნაბიჯების გადადგმა იქნებოდა ძალიან მისასალმებელი. ანუ მე ხას გავუსმევდი, რომ ინვესტიციების მოზიდვა რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ შევინარჩუნოთ მე ეს ინვესტიცია, განვახორციელებინოთ პროექტი და სარგებელი მიიღოს როგორც ინვესტორმა, ისე სახელმწიფომ. ანუ განხორციელებული პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეტი ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის, რომ თქვათ ინვესტორები, რომლებიც შემოდიან, მათ შეძლონ რომ ეს პროექტები განხორციელდეს. ენერგეტიკაზე საუბრობდით თქვენ და იმ თქვათ ახალ ხელშეკრულებაზე მრავალი ხელშეკრულება ნახეთ ჩვენ, რომელიც გაფორმდა პოტენციურ ინვესტორებთან, მართლაც არის დაინტერესება, იგივე მეორე აუქციონის შემდეგ ეხლა პირდაპირ მოლაპარაკებების გზით მიმდინარეობს საკითხები, თუმცა ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ხოლმე, რომ ეს პროექტები ხელშეკრულებები კიდება, მაგრამ სამწუხაროდ ეს პროექტები საბოლოოდ დღის სინათლეს ვერ ნახულობს. თუ ხედავთ თქვათ ნაბიჯებს, თქვენ როგორც გარედან ის თქვათ მაყურებელი, რომ თანდევი ნაბიჯები იდგმება, რომ ის პრობლემები, რაც თქვათ იყო პროექტების განხორციელების შემაფერხებელი, ის იყოს აღმოფხრილი. თუ დღეს მხოლოდ იმაზე არის გადასული ხელისუფლება, რომ რაც შეიძლება მეტი თქვათ ხელშეკრულება გაფორმდეს პოტენციურ ინვესტორთან და მერე რაიმე ერთ-ერთი მაინც განხორციელდეს.
ძალიან მტკივნეულ საკითხს შეეხეთ, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ ვთქვათ პარლამენტშიც არსებობდა ესეთი ძალიან კარგი ინიციატივა, სადაც მოწვეული იყვნენ ენერგეტიკის გულშემატკივარი ექსპერტები და ვთქვათ აი სწორედ ამ ბატონ დავით სონღულაშვილი იყო მაშინ პარლამენტში და ინიციატორი და ძალიან მოკლედ გულშემატკივრობდა ამ სექტორს და მართლა ძალიან ბევრი გააკეთა, რომ წინ წამოწეულიყო ენერგეტიკაში დასმული პროექტები და პრობლემები და ამასაც რა თქმა უნდა იყო იქ ლაპარაკი. იყო ლაპარაკი, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი პროექტია გაჩერებული, ძალიან ბევრი პროექტი არის, სადაც ინვესტორი ძალიან დიდი სურვილისა ვერ ახორციელებს პროექტს, იმიტომ რომ ადგილობრივ ხელისუფლებას და მოსახლეობასთან ვერ შედგა მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა, აი სწორედ ამას გულისხმობდი, როდესაც ვამბობ, რომ სამინისტროს არარსებობა და უშუალო კომუნიკაცია, უშუალო ინვესტორის მხარდაჭერა თვითონ სახელმწიფოს მხრიდან იქნებოდა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გრედას ინიციატივით თქვენ ალბათ საქმის კურსში ხართ და თქვენი მაყურებელი, რომ სარგებლის განაწილების მექანიზმიც იქნა შემუშავებული კანონ პროექტად, რომ როგორ იყოს ჩართული მოსახლეობა ამ მხრივ ერთი პერიოდი ინიცირებულიც არ არის ეს კანონ პროექტი. სამწუხაროდ არა, თუმცა განხილვის პროცესში არის ბატონი ასე ვთქვათ სამინისტრო ბატონი რომან მიქაუტაძე იყო მაშინ ჩართული ამ პროცესში, შემდეგ ბატონ მინისტრმა აიღო უშუალოდ ინიციატივა ხელში, თუმცა ნაბიჯები ძალიან ძნელად და ძალიან ნელა იდგმება და აი სწორედ ისევ დაუბრუნდები, რომ უშუალოდ დამოუკიდებელი ადმინისტრაციული ერთეული ენერგეტიკის უშუალო გულშემატკივარი სამინისტრო რო არსებობდეს, ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო სწრაფად, უფრო ასე ვთქვათ, მალე გადაიდგმებოდა ნაბიჯები და დარგიც ალბათ უფრო ქმედითი იქნებოდა და თვითონ ხელისუფლების მხრიდანაც პროექტების განხორციელების ხელშეწყობაც უფრო გაათვილდებოდა. აი რამდენად არის გამოწვევა, მაგათ თუ ხედავთ თქვენ, იმიტომ რომ მე მომისმენია ხოლმე, რომ მაგალითად ინვესტორების მიმართ არის არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. ზოგი იღებს უფრო მეტ პრივილეგიას გარკვეული პროექტების განხორციელებისას, ზოგი ნაკლებს. რამდენად არის ეს საერთოდ ხელის შემშლელი და რეალურად რატომ უნდა სჭირდებოდეს ინვესტორს გარკვეული კეთილგანწყებების მოპოვება იგივე სახელმწიფო სტრუქტურებში, ადგილობრივ მმართველობებში, რომ პროექტი განახორციელოს? იცით, მე ვიტყოდი, რომ ეს ძალიან ბუნებრივი პროცესია. ხა დიდ პროექტებს და საშუალო პროექტებს ბუნებრივია, რომ სახელმწიფოს ინტერესი და სახელმწიფოს დაინტერესება მეტი არის და ამიტომ ცდილობენ, რომ აღნიშნული პროექტების განხორციელება, ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანი არის. რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორის მიმართ დამოკიდებულება ერთნაირი უნდა იყოს და რა თქმა უნდა, ყველა პატარა თუ საშუალო თუ დიდი პროექტი ამ ქვეყნისთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი და არის კიდევაც მნიშვნელოვანი, მაგრამ ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობა არის გადამწყვეტი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ ჩვენი, ასე ვთქვათ, ადგილობრივი ხელისუფლება უნდა დავარწმუნოთ განახლებადი ენერგიის პროექტების განხორციელების აუცილებლობაში, იმიტომ რომ ისინი მათ უშუალოდ აქვს შემხებლობა მოსახლეობასთან და შემდეგ მოსახლეობიდან გამომდინარე მზაობა პროექტის განხორციელების წინაპირობა არის ნამდვილად. და აი ვთქვათ, პროექტები, სადაც განხორციელდა წარმატებულ პროექტებს გულისხმობ, ხო? იმ მოსახლეობას ნამდვილად აქვს ძალიან დიდი სარგებელი. ენერგეტიკულ პროექტებში სოციალური, ასე ვთქვათ, აქტივობები არის ძალიან ბუნებრივი და ძალიან ხშირი. მოსახლეობა მაქსიმალურად უნდა იქნეს ჩართული პროექტის განხორციელების ეტაპზე და ეს ამას ალბათ მე არ მეგულება არც ერთი ენერგოპროექტი, რომელიც ამას არ აკეთებდეს, იმიტომ რომ მშენებლობის ეტაპზე პირველ რიგში პრიორიტეტია, რომ დასაქმდეს ადგილობრივი მოსახლეობა, პრიორიტეტია, რომ დასაქმდეს, მერე განათლების მიღების თვალსაზრისით, თუ ვთქვათ, მით უმეტეს ამ სფეროში უნდა იქ არსებულ ახალგაზრდობას, ხო, როგორც წესი, სტიპენდიებს უფინანსებთ, მოკლედ სარემონტო სამუშაოებს აკეთებენ, ვთქვათ, საბავშვო ბაღებში, სკოლებში, ბევრი სოციალური პროექტია. როდესაც პროექტი დიდია, რა თქმა უნდა, სოციალური პროექტის თანხმობრივი გამოსახულება უფრო დიდი არის და მეტი პროექტის, მეტი სოციალური პროექტის მეტად დაინტერესება. ამიტომ სახელმწიფოს მხრიდანაც როცა უფრო მეტ ადამიანს დაინტერესებს და მეტი სოციალური პროექტი განხორციელდება, მით უმეტეს მისთვის ძალიან, ასე ვთქვათ, მისასალმებელია. ბოლოს ჩვენ უნდა დავასრულოთ, აი თქვენი მთავარი რჩევა რა იქნება თუ კი ასეთი კანონ პროექტი შემუშავდება ინვესტორების ინვესტიციების დაცვის კუთხით, აი რა მთავარი სამი პუნქტი, რაც აუცილებლად უნდა იყოს ასეთ ტიპის კანონში.
რა თქმა უნდა, ხა ინვესტორის მხრიდან, როდესაც დაცვის გარანტია არა მარტო ინვესტორს, არამედ თვითონ სახელმწიფოსაც ჭირდება. მე ერთადერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ღიაობა. ღიაობა, რომ მოსახლეობამ და დაინტერესებულმა პირებმა ვიცოდეთ, რაზე მიდის სახელმწიფო და რაზე მიდის ინვესტორი. ანუ ჩემთვის მთავარი არის ინფორმირებულობა, იმიტომ რომ რაც უფრო დახურულია, შეიძლება ძალიან სასიკეთო იყოს, მაგრამ დახურული ინფორმაცია ძალიან ბუნებრივად ბადებს ეჭვს, რომ იქ რაღაცა არ არის ან ქვეყნისთვის, ან ინვესტორისთვის მომგებიანი და რაღაცა გარიგებას აქვს ადგილი. ამიტომ ჩემთვის მთავარი და მნიშვნელოვანი არის რომ იყოს გამჭვირვალობა და ღიაობა, შეესაბამებოდეს საერთაშორისო ხელშეკრულებებს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აღებული ვალდებულებებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა სახელმწიფოს და მოსახლეობის ინტერესიც მაქსიმალურად უნდა იქნეს დაცული. ხო, ინვესტიცია ძალიან კარგია, მაგრამ მეორე მხრიდანაც სახელმწიფოს სარგებელიც ამ ინვესტიციის განხორციელების დროს უნდა იყოს სამართლიანი. ძალიან დიდი მადლობა. ნემაკა ფარცვანია, პროფესორი და იურისტი, საუბრობდა საქმის კურსში.